ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო დღეს აბიტურიენტებმა საკუთარი თავი ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოსცადეს. ცოდნის პარალელურად შეფასებითსა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ახალგაზრდებისგან კიდევ სხვა მოთხოვნების დაკმაყოფილებას ითხოვს. გამოცდაზე დაშვების პირობები უნივერსიტეტში მოხვედრის მსურველებისთვის წინა წლის მსგავსად კორონავირუსის პანდემიის გამო გამკაცრებულია. რეპორტაჟიდან გაიგებთ, როგორ მიმდინარეობდა ეროვნული გამოცდების პირველი დღე. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი დღე უკვე დასრულდა. აბიტურიენტებმა გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარეს. სავალდებულო სავარჯიშოების დასაწერად მათ 3 საათი და 45 წუთი ჰქონდათ. რეგისტრაცია დილის 8 საათზე დაიწყო. ერთდროულად 30 აბიტურიენტი რეგისტრირდებოდა. ხათაშორის კარგი მალადინი მაქვს, იმიტომ რომ პირველი ვარიანტის გათვალისწინებით არც ისე რთული საკითხები იყო და ამიტომ იმედიანად ვარ რა. ის იმედიანად ვარ განწყობილი და რავი, ყველაფერი კარგად იქნება ღმერთით და ყველას წარმატებას ვუსურვებ, ვინც წელს აბარებს. ძალიან ნერვიულობ, მაგრამ მოლოდინი კაია, რა ვიცი. ის აღსანიშნავია, რომ პირბადის ანუ მოხსნის უფლება რო არ გვაქვს, ეს ძალიან ცუდია რა. იმიტომ რომ ისედაც სტრესულ მდგომარეობაში ვარ და კიდე პირბადის არ მოხსნა, ანუ ცოტა ისეთ სიტუაცია. საერთო ჯამში აჭარაში 4 საგამოცდო ცენტრია. მათგან 3 ბათუმში, პირველ, მეათე და მე-14 საჯარო სკოლებშია გახსნილი. როგორც აჭარის განათლების სამინისტროში გვეუბნებიან, ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის საჭირო რეკომენდაციების შესაბამისად ცენტრები დეზობარიერით, თერმოსკრინინგითა და სადეზინფექციო ხსნარებით იყო უზრუნველყოფილი. აბიტურიენტებს ამოწმებდნენ პირბადეებსაც. თავიდან ძალიან ბევრი აზრი და აზრთა სხვადასხვაობა იყო, რომ რთული იქნებოდა, მაგრამ რომ დავჯექი და თავად წარმოვიდგინე, გამიმარტივდა და ჩემთვის პირადად ძალიან მარტივი. ძალიან კარგი შედეგს ველოდები. პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან აუცილებელია, როდესაც ბავშვი სკოლაში ისეთ განათლებას იღებს, როგორც ანუ კარგ განათლებას იღებს და შემდეგ ეს ჩანს ეროვნულებზე, იმიტომ რომ განვლილი მასალები შემხდა და დიდი მადლობა მინდა მოუხადო ამით ჩემს მასწავლებლებს და რა ვიცი, ყველას ვუსურვებ წარმატებას და ვუსურვებ, რომ დადონ ის შედეგი, რაც მათ სურდათ გამოცდაზე შესვლის წინ. შვილიშვილს ველოდები. ვუსურვებ ყველას იმას, მოსწავლებს წარმატებას, ბედნიერებას წინ. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 38000-ზე მეტი აბიტურიენტია რეგისტრირებული. მათ შორის დაახლოებით 4053 სტუდენტობის მსურველი აჭარიდანაა. პირველი საგამოცდო ცენტრი სრული დაატვირთვით შეუდგა მუშაობას. დღეისათვის ველოდებით 202 აპლიკანტს, 22 სექტორი დაიტვირთება. მე წარმატებებს ვუსურვებ მათ. მათ ხდებათ ნორმალური, იდეალური გარემო იმისათვის, რომ თავიანთი დავალებები შეასრულონ უპრობლემოდ. არის აბსოლუტურად ყველა ის წესი და რეკომენდაცია დაცული, რასაც ეპიდემიოლოგები ჩვენ გვეუბნებიან. აჭარიდან ქართულ ენასა და ლიტერატურაში დღეს გამოცდა 1337 აბიტურიენტს უნდა ჩაებარებინა. საგამოცდო ცენტრებს კი 46 მარმი აკითხა. არსებული ინფორმაციით, კორონავირუსის გამო გამოცდაზე 20-მდე აბიტურიენტი არ გამოცხადდა. მათთვის ცალკე საგამოცდო სესია ჩატარდება. ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა 24 ივლისამდე გაგრძელდება.